ოჩეს კემპმა პირველი სტუმრები მიიღო. ლაგოდეხის ნაკრძალში მოწყობილ ეკობანაკში თავშესაქცევი ყველა ასაკის ადამიანისთვის გამოინახა. ეკოლოგიურად სუფთა გარემომ, სიმკვდროვემ და შთამბეჭდავმა ბუნებამ მოქალაქეების ყურადღება გახსნისთანავე მიიქცია. გახსნამდეც ვიცოდი ამბანაკის შესახებ რაღაც ინფორმაციები მქონდა, მაგრამ ნუ მაინც არ ველოდი, რაღაც ძალიან კეთილ მოწყობილია. განსაკუთრებით რაღაც ის მომეწონა, რომ ყველასზეა გათვლილი და შეზღუდულ შესაძლებლობები, სადაც მქონე ადამიანებს შეუძლიათ ამოსვლა და დასვენება, და რაც მთავარია, მე თვითონ მყავ შვილი და ნუ აი დღეს რო აქ მოვედი, გადავწყვიტე, რომ შემდეგ თავისუფალ ვიკენდზე დროს მოვდივარ ბავშვი. ალბათ ყველასთვის მნიშვნელოვანია ესეთი პროექტის განხორციელება, ალბათ ისეთი ადამიანებისთვის, რომელიც ეს არის მოწყობილი და მინდა უსრო ბევრი დავსვენებ. ოჩეს კემპში მოსახვედრად ლაგოდეხიდან სულ 15 წუთი დაგჭირდებათ. ბანაკს ერთდროულად 50-მდე ვიზიტორის, მათ შორის ინკლუზიური ჯგუფების მიღება შეუძლია. ტერიტორიაზე შესაძლებელია ღიეცის ქვეშ კონფერენციების, კინოჩვენებების, გამოფენების, სოციალური კამპანიების, ტრენინგების, სპორტული შეჯიბრებების და სხვა აქტივობების ჩატარება. სათა ხაში ჩვენი ბანაკი გადაიქცევა ადგილად, სადაც სხვადასხვა ჯგუფები ჩამოვლენ სხვადასხვა აქტივობებისთვის. მაგალითად, მომავალ კვირაში ველოდების დაბადების დღეს ასევე მოდიან კერძო სკოლის მოსწავლეები იმისთვის, რომ ახალგაზრდები აქტივობები ჩაატარონ აქ. ჩვენ შეძლებთ მიიღება სხვადასხვა ჯგუფების, დავხვდებით კარვებით, დარჩენა შეიძლება ნებისმიერი ხანგრძლივობით, ასევე გეგმავთ პროგრამებს ადგილობრივი მოსახლეობისაც, რომელსაც სადღეღამისო დარჩენა მაგალითად არ სჭირდება, მაგრამ რამდენიმე საათი დამოვლენ გაერთობიან ჩვენთან. არასამთავრობო ორგანიზაცია შესაძლებლობების სივრცე რამდენიმე მეგობარმა დააფუძნა. მალევე გაიგეს, რომ საქართველოს ბანკის ფონდ სიცოცხლის ხემ სოციალური საწარმოს შექმნაზე საგრანტო კონკურსი გამოაცხადა. ორგანიზატორებს ოჩოს კემპის იდეა მოეწონათ და ორგანიზაციას პროექტი 50,000 ლარით დაუფინანსეს. შესანიშნავ ადგილზე დაცვის ტერიტორიების სააგენტომ გადაწყვიტა ადგილი ულამაზესი ადგილი, სადაც შესაძლებელი არის ადამიანმა დაიშენოს, გალიკვირთოს. სოციალური საწარმოს კონცეფციაც ეს არის, რაღაცას ვიცხებთ ცირედით და შემდეგ უკვე ვაფართოვებთ. მე იმედი მაქვს, ჩვენი გუნდი იმუშავებს იმისთვის, რომ სწორი დაგეგმარების პირობებში საწარმო გაფართოვდეს და გახდეს წარმატებული. ლაგოდეხის ნაკრძალის 1000 კვადრატულ მეტრზე აშენდა ადაპტირებული სველი წერტილები, დამონტაჟდა მზის ენერგიაზე მომუშავე პანელები, აიგო დამხმარე შენობები, სამზარეულო და ღია სასადილო სივრცე, მოეწყო სპეციალური საკავე ტერიტორია. ოჩოს კემპის მოწყობას სოციალურ ფუნქციებთან ერთად რამდენიმე მიზანი აქვს: ეკობანაკი ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, გარემოსდაცვითი ცნობიერების ამაღლებას, რეგიონში ეკოლოგიური ტურიზმის განვითარებას და სოციალური მეწარმეობის ხელშეწყობას ითვალისწინებს. ამ ეკოკემში დასაქმებული იქნება ასევე შეშენებები და მოემსახურება ნებისმიერ მსურველს და შეიძლება თაგ დაჭერა. საქართველოს ბანკის საკმაოდ მნიშვნელოვანია, როგორც სოციალური პასუხისმგებლობის ჭერილში სოციალური მეწარმეობის ხარდაჭერა, ასევე ეკოლოგიაზე ზონა და ჩვენ გვჯერო მსგავსი პროექტების დაფინანსების და ხელშეწყობით შევძლებთ ქვეყანაში სოციალური მეწარმეობის და ეკოლოგიის განვითარებას. კომერციული ორგანიზაციებისთვის სოციალური პასუხისმგებლობის კარგი მაგალითი უწოდეს ოჩოს კემპის გახსნას. საქველმოქმედო ფონდ სიცოცხლის ხეს დახმარებით მოწყობილ ბანაკში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ოჯახის წევრები დასაქმდებიან. საწარმოს შემოსავალი კი სოციალური მისიის განხორციელებას მოხმარდება. საქართველოს ბანკი უკვე 10 წელზე მეტია მხარს უჭერს დაცულ ტერიტორიებს და ეს კომერციული ორგანიზაციების სოციალური პასუხისმგებლობის კარგი მაგალითია. ლაგოდეხის ეროვნული პარკი მიესალმება ესეთ ინიციატივებს, რადგან ეროვნული პარკი საქართველოს სიმდიდრე, ეს ჩვენი ყველასია და ჩვენ ყველა ერთად უნდა ვიზრუნოთ გარემოს დაცვაზე და ასევე მომავალი თაობის ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებლად. საქართველოს ბანკი სოციალური საწარმოების დაფინანსებას 2017 წლიდან ახორციელებს. ამ ხნის მანძილზე 10 ასეთი ობიექტის შესაქმნელად 400,000 ლარამდე საგრანტო დაფინანსება გამოიყო.